მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამორჩევლებს, განსაკუთრებით ამორჩევლებს, ვინც არჩევანი გააკეთა ჩემს სასარგებლოდ, მაგრამ სრულიად ყველა თბილისის თბილისის გამოცხადდა თავდაპირველ საარჩევნო უბნებზე. Ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პროცესი, რომელიც ვიდევსაუბრობთ, მიმდინარეობს საარჩევნო უბნებზე თვის დათვის, იყოს ძალიან სამართლიანი და მნიშვნელოვანია, რომ ყველა ჩვენი დამკვირვებელი მაქსიმალურად იყოს მობილიზებული და მიუხედავად იმ ზეწოლისა, რაც სამწუხაროდ დღის განმავლობაში ხორციელდებოდა არაერთ საარჩევნო უბანზე და განსაკუთრებით ის ყველაფერი, რაც წინ უძღოდა მეორე ტურს წინა საარჩევნო პერიოდში, რომელიც ასე ვთქვათ ჭყალებში დაგვირგვინდა ჩემი საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის უსაფრთხო და არაუცლებელი დაკავებით და მისი წინა პატიმრობაში ასე მოქცევით, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველანი ერთად ვიყოთ მობილიზებულები და თითოეული ხმა დავიცვათ და მნიშვნელოვანია ასევე ხაზი გაუსვა იმ დაბალ აქტივობას სამწუხაროდ, რომელიც დღეს დაფიქსირდა თბილისში, კიდევ უფრო დაბალი იყო გამოცხადება ვიდრე პირველ ტურში. ეს სასახად მიუთითებს ჩვენი ცენტრალური ხელისუფლების მიერ გადადგო არამწყობ ნაბიჯებს უკანასკნელ წელიწად და 8 თვის განმავლობაში, რამაც პრაქტიკულად ნიჰილისტი ჩააგდო განსაკუთრებით ჩვენი დედაქალაქის მაცხოვრებლები. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ ხმები იქნეს სამართლიანად დათვლილი, განსაკუთრებით ჩვენ ძალიან ცუდი პრაქტიკა მიღებული პირველ ტურში, როდესაც ათასობით დაახლოებით 40,000 ბიულეტენი გაბათილდა და მე იმეც ვიტოვებ, რომ მსგავს შემთხვევებს ადგილი არ ექნება ამჟამად. ბატონო, სამართლიანად დათვლის შემთხვევაში რა შედეგს ელოდებით? ხელისუფლება გამარჯვებული იქნება და როგორ ფიქრობთ, როგორ იქნება შედეგი, რა შედეგს ელოდებით? ვერ გეტყვით ისეთ შედეგი, როგორ იქნება, ალბათ უახლოეს საათებში, 2 საათში ჩვენ ვეცოდინება, თუმცა ის საფრთხე, რომელზეც მე ვსაუბრობდი, გამომდინარეობს პირველი ტურის ჩამთავრების შემდეგ, რაც მოხდა. თქვენ იცით, რომ მერის ბიულეტენი იყო მხოლოდ დაახლოებით 12,000 გაბათილებული, 13,000 იყო მაჟორიტარული ბიულეტენები და პარტიული იყო დაახლოებით 15,000, რაც უპროცედენტოდ მაღალი რაოდენობა იყო და მე ვიმედოვნებ, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდა, მე ვიმედოვნებ, რომ მსგავს შემთხვევას ადგილი არ ექნება, თუმცა ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ ყველანი ვიყოთ ჩემს გარდაჭერებს, წარმომადგენლებს ჩვენს სას მიმართავ საარჩევნო უბნებზე, რომ იყვნენ მაქსიმალურად მობილიზებულები. ძალიან სამწუხაროა, რომ ჩემი თვალით და რამდენიმე უბანზე დღეს არასასიამოვნო ვითარება საარჩევნო უბნების მიმდებარე ტერიტორიაზე, რაც მინდა აღვნიშნო, რომ მსგავსი რამ არდებოდა პირველ ტურში და ბუნებრივი ეხა, რომ სამართლიან და დემოკრატიულ არჩევნებზე შეიძლება საუბარი, როდესაც ჩემ საარჩევნო შტაბის უფროსი გიგი უგულავა 8 თვით ადრე იქნა წინასთან პატიმრობაში მოწვეული. ვერ გეტყვით, ამისი გაზომვა შეუძლებელი არის, თუმცა რა თქმა უნდა გარდაიცვალა ადრე თქვი და გავიმეორებ მითი იმის შესახებ, რომ ჩვენი ცენტრალური ხელისუფლება, ჩვენი ცენტრალური ხელისუფლება დიახ შეგნებულად ვამბო, მაგრამ მოგწონს არ მოგწონს, ის არის ჩვენი ხელისუფლება, ის არის ჩვენი პრემიერ-მინისტრი, ყავს ჩვენი პრეზიდენტი, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ პროცესები, რომელიც ვითარდება უკანასკნელი წელიწად და 8 თვის განმავლობაში, არ არის ის პროცესები, რომელსაც ელოდებოდა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა.